Radio Heretis 15-მდე მხარდამჭერმა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასთან აქცია გამართა. აქციის მონაწილეები კომისიის მიერ 26 აგვისტოს მიღებულ გადაწყვეტილებას საპროტესტებენ, რომლის მიხედვითაც თბილისში FM 93-ზე და 5-ზე მაუწყებლობის ლიცენზია Radio Heretma ვერ მიიღო. Radio Hereti კომისიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას უსამართლოს უწოდებს. კომპანიამ საერთაშორისო ორგანიზაციებს და დიპლომატიურ კორპუსს უკვე მიმართა. ჩვენ ვთვლით, რომ საგამოძიებო თემაა ეს, რაც ხდება დღეს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში. კერძოდ ის, რომ ლიცენზია გაიცა კომპანიაზე, რომელიც აბსოლუტურად არ აკმაყოფილებდა მაუწყებლობის შესახებ კანონს და იმ მოთხოვნებს, რომელიც კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ თავის ვებგვერდზე გამოაქვეყნა. კერძოდ ეს არის კონკურსის პირობები, რომელიც ცალსახა დაირღვა მაშინ, როცა Energy Groups, იგივე Radio Zenit, რომლის გაშვებასაც გეგმავენ, არ ქონდა გაწერილი ის მრავალფეროვნება, პროგრამული მოთხოვნები, რომელიც თავდაპირველადვე იდო კომისიის ვებგვერდზე. დღევანდელ აქციაზე რეგიონალური მაუწყებლის ასოციაციის დირექტორიც იმყოფებოდა. ნათია კუპრეიშვილი კომისიის გადაწყვეტილებას გაუგებარს უწოდებს. მისი განცხადებით, კონკურსში გამარჯვებული კომპანიის სამაუწყებლო კონცეფცია მარეგულირებელი კომისიის მიერ გამოქვეყნებულ პრიორიტეტებს არ ემთხვევა. საკმაოდ პრობლემურია გამარჯვებული კომპანიის კონცეფცია. ამას ემატება ის გარემოება, რომ კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ თვითონ რამდენიმე დღის წინ დადო მაუწყებლობის პრიორიტეტები. ამ პრიორიტეტების მიხედვით მოთხოვნა იმ თემატიკაზე, რომელსაც მიანიჭეს ახლა გამარჯვება, არ არის ამ თემატიკაზე მოთხოვნა ზონაში, რომელშიც გაიცა ლიცენზია. რამდენი ფაქტორი უნდა იყოს, რომ ეჭვი შეგაპეროს გადაწყვეტილებაში? დღესვე ჰერეთმა ერთი დღით პროტესტის ნიშნად მაუწყებლობა შეაჩერა. რადიოს თანამშრომლები მიიჩნევენ, რომ მარეგულირებელმა კომისიამ უსამართლო გადაწყვეტილება მიიღო. პროტესტის მიზეზია ის გადაწყვეტილება, რაც კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ 26 აგვისტოს მიიღო. ჩვენი მაუწყებლობა დღეს გათიშულია. კახეთის რეგიონში 12 საათიდან ჩვენ ეთერში არავართ. მაუწყებლობის დეპარტამენტმა, რომელიც კომისიაში არსებობს, გამოაქვეყნა საბოლოო დასკვნამდე თავისი დასკვნა, სადაც ეწერა, რომ რადიო ჰერეთში არის პროგრამული მრავალფეროვნება, აგრეთვე რადიო ჰერეთს გააჩნია 15-წლიანი მაუწყებლობის გამოცდილება, რაც უნდა გაეთვალისწინებინა მაუწყებლობის რეგულირების დეპარტამენტის რეკომენდაციით კომისიას. აქციის პარალელურად კომუნიკაციების კომისიის პრესსპიკერმა იმ ორი წევრის პოზიცია გააცნო ჟურნალისტებს, რომლებმაც რადიო მაუწყებლობის ლიცენზიის შეპესე Energy Group-ისთვის გადაცემას მხარი დაუჭირეს. ხატია ყურაშვილის განცხადებით, ქვეყნის განვითარების ამ ეტაპზე საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია ყოველდღიურ რეჟიმში მოისმინოს ისეთი ახალი ამბები, რომელიც შეპესე Energy Group-ის სამაუწყებლო კონცეფციაშია წარმოდგენილი. კომისიონერები დამოუკიდებლად საკითხის შესწავლის შემდეგ იღებენ გადაწყვეტილებას თითოეული მათგანი ინდივიდუალურად. შესაბამისად, ხუთივე სამაუწყებლო კომპანიის მიერ წარმოდგენილი კონცეფცია მათ ხელთ ქონდათ, მათ შეისწავლეს და მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ამ შემთხვევაში Energy Group-ის მიერ წარმოდგენილი სამაუწყებლო კონცეფცია იყო ყველაზე მომხიბვლელი, საინტერესო, განსხვავებული კონცეფცია შემოგვთავაზა Energy Group-მა და კომისია მიიჩნია, რომ საზოგადოებისთვის რადიოებით გაჯერებულ ბაზარზე საინტერესო იქნება ახალი სიტყვა და სწორედ ამიტომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაემართა ამ კომპანიას. გადაწყვეტილების გამოცხადებამდე ორი დღით ადრე კომისიამ დასკვნა გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც მაუწყებლობის ლიცენზიის მსურველთა შორის მოთხოვნებს ყველაზე მეტად რადიო ჰერეთი აკმაყოფილებდა. თუმცა კომისიის გადაწყვეტილებით რადიო მაუწყებლობის ლიცენზიის მფლობელი ჰერეთის კონკურენტი კომპანია შეპესე Energy Group-ი გახდა, რომელიც ბიზნეს რადიოს ცენიტის შექმნას გეგმავს. გამარჯვებული კომპანიის 20%-იანი წილის მფლობელი ყოფილი ფინანსთა მინისტრი კახა ბაინდურაშვილია. დანარჩენ 80%-ს კი ლაშა ჩხენკელი ფლობს, რომელიც სავაჭრო სამრეწველო პალატის პირველი ვიცე-პრეზიდენტია. კონკურსში სულ 5 კომპანია მონაწილეობდა. ჰერეთი კი გადაწყვეტილების გასაჩივრებას სასამართლოში აპირებს.